საქართველოს უნივერსიტეტში ჯანმრთელობის მეცნიერებების სკოლის პროფესორმა კახაბერ ჯაყელმა აკადემიურ და ადმინისტრაციულ პერსონალს, დაადის ოფისის წარმომადგენლებს და მოწვეულ სტუმრებს 2023-2026 წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში საერთაშორისო აკადემიური გამომცემლობის IG Global-ის მიერ გამოცემული ხუთი წიგნი წარუდგინა. ინგლისურენოვანი სამეცნიერო ნაშრომები ჯანდაცვის მარკეტინგის, ციფრული ტრანსფორმაციისა და ხელოვნების და ხელოვნური ინტელექტის მიმართულებებს აერთიანებს. მისი კვლევები შეისწავლის ჯანდაცვის სისტემებში თანამედროვე ტექნოლოგიებს, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციის საკითხებს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია და განსაკუთრებით მოხარული ვართ, რომ გარკვეული წილი მიგვიწყვის როგორც გერმანიის აკადემიურ გაცვლის სამსახურს ის ამ წარმატებაში, რადგან ბატონი კახა მრავალგზის ალუმნია ჩვენი, არაერთგზის მიუღია ჩვენი დაფინანსება და შესაბამისად ქონია საშუალება გერმანიის საუნივერსიტეტო სივრცეში კვლევისა და მონოგრაფიაზე მუშაობის. ეს სახელმძღვანელოები გამორჩეულია იმ კუთხით, რომ არის ძალიან ვიწრო სპეციალიზაციის, როგორც არის ჯანდაცვის მარკეტინგი და ისეთ სიახლეებს გაგვაცნობს, როგორც არის ციფრული მარკეტინგის მომავალი ჯანდაცვაში და ყველასთვის საინტერესო ხელოვნური ინტელექტი. მე 4 თავის ავტორი ვარ სხვადასხვა წიგნებში. შესანიშნავი იდეა იყო, პრობლემები ძალიან აქტუალური და თანამედროვე, ჯანდაცვასთან დაკავშირებული. საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ყველას ეხება, აბსოლუტურად ყველა ჩვენთაგანს გვეხება ჯანდაცვაში უკეთესი ორგანიზება და მენეჯმენტის სრულყოფის საკითხები. ჯანდაცვა თვითონ ქმნის, როგორც ჩვენი წიგნების ავტორმა აღნიშნა დღეს, ჯანდაცვის მარკეტინგს, ამიტომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა სწორედ აი ამ გარემოებებმა განაპირობა, რომ საზოგადოებისთვის გაგვეცნო მარკეტინგის ახალი ხედვა ჯანდაცვის კუთხიდან.